მე ვარ ნონა კვარაცხელია, ვცხოვრობ წალენჯიხის მუნიციპალიტეტის სოფელ ჯგალში. გახსნილი და დაფუძნებული მაქვს 2013 წლიდან სამკერვალო სალონი, სადაც მუშაობ დღემდე კერავთან ერთად. ჩემ სოფელში მუშაობდი 2013 წლამდე კოლმეურნეობის მთავარ ბუღალტრად. კოლმეურნეობის მოშლის შემდეგ დავრჩი მუშევარი და შვილები ორივე ჩაირიცხა უფასოზე თბილისში. შვილებთან ერთად წავედი და მუშაობას ვაგრძელებდი იქ არასამსახურის განხრით, არამედ შვილებთან ერთად თავი რო გაგვეტანა, უმუშევრად რო ვიყავით დარჩენილი. შვილებმა სწავლა რო დაამთავრეს, შემდეგ მე და ჩემი მეუღლე წამოვედით აქ. სამსახური არ მქონდა, პენსიონერი არ ვიყავი, უნდა გამეკეთებინა რაღაც ისეთი, რომ შემოსავალი შემომეტანა ოჯახში და გორჩინა თავი. წალენჯიხის რაიონში წამოვიდა პროექტი უსაიდ ნეოს მიერ, ჭრაკერვა, სტილისტი და კულინარია. მე ბავშვობიდანვე მიყვარდა ჭრაკერვა და გადავწყვიტე ამ კურსებზე მევლო. სამი თვის განმავლობაში ვიარე ჭრაკერვის კურსებზე, გავხდი სერტიფიცირებული, მოვიგე გრანტი და მიიღე საკერავი მანქანა. ამ საკერავი მანქანით გავხსენი სამკერვალო ჩემ სოფელში, სადაც არ იყო სამკერვალო საერთოდ. არც ჯგალში იყო სამკერვალო და არც მეზობელ სოფლებში. ერთი მანქანით დავიწყე მუშაობა, ამის შემდეგ წამოვიდა კიდევ პროექტები. კიდევ მივიღე მონაწილეობა აწარმოე საქართველოში. აწარმოე საქართველო მომცა კიდე საკერავე მანქანა ჯუკი და ავერლოკის მანქანა ჯასკი. მონაწილეობა მივიღე ფერმერთა ასოციაციის პროექტში, რომელმაც დამაფინანსა 2017 წელს და გადმომცა საკერავე მანქანა ტყავის ველესი, რომელზეც მუშაობთ ძალიან კარგად. ამითი, ესე იგი, მე გავაფართოვე ჩემი სამკერვალო და ავიყვანე კერავი, ჩემი მეგობარი ქალბატონი, რომელიც დღესაც მუშაობს ჩემთან ერთად. პანდემიის შემდეგ დამეტყო ძალიან. ერთი ბელა ვერ მოდიოდა ჩემთან მეგობარი ქალი, რომ მუშაობს დღესაც ჩემს გვერდით რომ არის, მეორე სოფლიდან უნდა მოსულიყო. როგორ წამოვიდო და პანდემია ძალიან ისეთი ყველას გვეშინოდა, ეხლა არ არის ისე და მაშინ ძალიან ისე შიშის ქვეშ ვიყავით. დავიწყე პირბადეების შეკერვა, მაგრამ შემეშინდა და დრო და დრო გამოვდიოდი, დავკეტავდი, გამოვდიოდი, დავკეტავდი. ეხლა უკეთესი მდგომარეობაა ყველანაირად. რომ ჩემ სამკერვალოსთან ახლოს არის სკოლა, საშუალო სკოლა, საჯარო სკოლა. ბავშვებთან მუშაობა, მე მქონდა ესეთი პროექტი, სადაც ხუთი ბავშვისთვის უნდა მესწავლებინა ჭრა-კერვა მინიმალურ დონეზე. ხუთის მაგივრად ჩემთან მოდიოდა 15, ისე უხაროდათ ბავშვებს და მეც ახლა სულით და გულით ვასწავლიდი. ახლა მაქვს იდეა, რომ სკოლის მოსწავლეებთან რომ მქონდეს მუშაობა, რომ შემეძლოს იმათთან გაკვეთილების ჩატარება, თეორიული სწავლება ჭრაკერვის და პარალელურად გადმოვიყვანთ პრაქტიკულ მეცადინეობაზე, ვინაიდან ახლოს არის სკოლასთან. ჩვენ სოფელში მუშაობენ ქალები, ასეა თუ ისეა მაინც, მაგრამ უფრო მეტი ქალი გასულია საზღვარგარეთ. თხილის გადამამუშავებელი ქარხანაა ჩვენთან, ჩვენ სოფელში, აგერ ორნაბიჩი და იქაც მუშაობენ, ორი სმენა აქვთ და დილის სმენა და ნაშუადღებს. საჯარო მოხელები მუშაობენ თავიანთ სამსახურში და დიასახლისობას უნდათ ქალებს, დიასახლისობას რო შეუთავსონ რაღაც სამუშაო, მაგრამ რა, თხილი რა, ერთი თვე მაქსიმუმი, თხილის მობოჭვა, მეტი არაფერი. ჩვენს ასეთი კარგი სოფელი გვაქვს და ინტერნეტი არ არის. გაზი შემოყავთ. წყალი ყველა სოფელში, ყველა იმაში, უბანში არ არის. ერთი კარგი შენობა რატომ არ უნდა გქონდეს, რომ ყველაფერი მოთავსდეს იქ და გემრიელად გრძნობდეს
ადამიანი თავს იმ შენობაში რო შევა. Სამკერვალოც, სალონიც, ფეხსაცმლის შეკეთებაც. Ათასნაირი მე მაქვს ახლა იდეა, რომ აი იმისი ლეიბების და საბნების გადასამუშავებელი სამქრო ქვია იმას, ისეთი კარგი დანადგარია, მაგრამ სად უნდა წავიღო? აი მოვიგე პროექტი, სად? Მე ჩემი მიწა არ მაქვს. ჯგალის წინსვლა მინდა, იმიტომ ვარ აქ. Და იმიტომ მინდა ჯგალში იყოს კარგი შენობა, ჯგალში იყოს კარგი სამკერვალო, კარგი სალონი, კარგი ფეხსაცმლის შეკეთების მომსახურების სფერო, რომ იყოს კარგად ყველაფერი. Და მე მგონია რომ მივაღწევ მიზანს.